დღებში თუ ისა ბატონებო და ქალბატონებო, ესე იგი შევყურებ რა ამ სიტუაციას, რაც ახლა ხდება. გამახსენდა ერთი ძალიან დიდი ჭკვიანი ბუმბერაზე ადამიანის, იყო ესეთი ფილოსოფოსი ედმუნდ ბიორკი, რომელმაც თავის დროზე ადრე თქვა ასეთი რამე, რომ ერთადერთიო რაც უნდაო ბოროტებასო, ესო ისო, რომ წესიერმა ხალხმა არაფერი არ აკეთონო, ანუ ისინი იყვნენ გაჩუმებულებიო. მე ვთვლი, რომ ამ სიტუაციაში გაჩუმება ზუსტად არის აი ეს მდგომარეობა, როცა ნებით უნებლიეთ ხელს უწყობთ ბოროტების აღმოსვლას და ბოროტებას ისევ და ისევ ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის წინაშე. კიდევ ერთხელ მე მოუწოდებ მთავრობას, რომ გაამკაცროს წესების დაცვის აღსრულება. ანუ რადგანაც ქვეყანაში მიღებულია და მთელ მსოფლიომ აღიარა, რომ ყველაზე კარგი დაცვა ეს არის პირბადე ნიღაბი, ეს არის დისტანცია, მაგრამ ნიღაბი არის ნომერ პირველი მნიშვნელოვნებით, კეთილი ინებოს მთავრობა და თუ ხა პარკინგისთვის და 1000 რაღაცისთვის ჯარიმებს წერს, კეთილი ინებოს და გამოწერონ ჯარიმები პირბადის არ გამოყენების ან არასწორი გამოყენების თვის. და ამას რო გააკეთებს რამდენიმე ათეულ ადამიანს, როცა გამოუწერენ ჯარიმას, მერე კეთილს ინებებს მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც იგნორირებას უკეთებს და ყובה ჩვენი ქვეყნის მტრულად განწყობილ ადამიანებს, რომლებიც მიზნად აქვთ დასახული, რომ საქართველოს ჭირდებათ ქართველების გარეშე, და ეხლა აღარ ვიტყვი, აღარ ჩავერთვები ამ საკითხებში, მაგრამ ხვდებით ალბათ, რომ მტრულად განწყობილ მეზობელ ქვეყნებს გულისხმობს, სადაც ძალიან ცუდი დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ და მათ ინტერესი აქვს, რომ ჩვენ გავწყდეთ. ამაში დამატებით მონაწილეობენ პატარა ჯგუფი პოლიტიკოსებისა და მტრულად განწყობილი პარტიებისა, რომლებიც ვითომ და ამ ქვეყანაზე ზრუნავენ, მაგრამ თქვენ თუ ხვდებით, რომ ისინი მტრულად არიან განწყობილები ჩვენი ქვეყნის მიმართ, სპეციალურად ხდება გაუნათლებელი ნაწილი მოსახლეობის ამ პროცესში ჩართვა და მათ აბოლებენ, რომ პირბადე არ არის საჭირო, ეს ყველაფერი კორონა ტყუილია და წარმოიდგინეთ, ამის გამო ზარალდება მთელი ქვეყანა და ასეთი აფეთქება და ასეთი წინსვლა, თუ დროულად არ მოხდა მისი შეჩერება, პირველი რომ ექიმები ფიზიკურად ვეღარ შეძლებენ ამ მდგომარეობის გაკონტროლებას და ისინი ყველაზე მძიმე მდგომარეობაში არიან დღეს, და კიდევ ერთხელ რამდენსაც არ უნდა იძახდეს ჩვენი მთავრობა და კი ბატონო გახარია მომწონს და ვიძახე რომ რაღაც აკეთებს, მაგრამ მარტო გახარია ვერაფერს ვერ გააკეთებს, და გახარიასაც მოუწოდებ რომ გააკონტროლოს თავის სამინისტროები და ის ხალხი ვინც უნდა აკონტროლებდეს წესრიგს და აკონტროლებდეს წესების შესრულებას. აღსრულების პროცესში არის ნოლი და ყველაფერი ხდება ამის გამო. კიდევ ერთხელ ის ადამიანები, რომლებიც არიან მოღალატეები ჩვენი ქვეყნის და სპეციალურად თესავენ ესეთ ინფორმაციას, რომ კორონა არ არის, ნიღაბი არ არის საჭირო, მოუწოდებ ჩვენ მთავრობას, რომ დაისაჯონ კანონის სრული სიმკაცრით. აი ეგერ ხო, ეგერ გუშინწინდელი ამბავია, ეგრე უკრაინაში ბლოგერი, რომელსაც არ ჯეროდა კორონას შესაძლებელი არსებობა, გაფშიკა ფეხი და იმისი კითხონია გზა და ყველა მიყოლია, ვინც ასე ფიქრობს. იმიტომ რომ არავის არ უნდა მივცეთ უფლება და საშუალება, რომ ჩვენ ქვეყანას შეექმნას საფრთხე. ისედაც ძალიან ცოტანი ვართ და დამიჯერეთ, ჩვენ ვერ შევძლებთ, ვერ გადავიტანთ ისეთ დიდ დარტყმებს, როგორიც გადაიტანა იტალიამ, საფრანგეთმა, ესპანეთმა, ამერიკამ, რუსეთმა, ხო, ვერ გადავიტანთ ასეთ დარტყმებს და რეალურად საქმე მიდის ამისკენ. იმის გამო, რომ ვიღაცა 2-3 გაუნათლებელი ყანა და ბოსელი არეკეთებს ნიღაბს და მიზან მიმართულად დადის და ესე იგი დააქეს ინფექცია და გადააქ იქით აქეთ. დამიჯერეთ, ბათუმში უკვე არის ძალიან ძიმე მდგომარეობა, უბრალოდ საავადმყოფოებში, მიუხედავად იმისა, რომ ხა ცდილობენ საავადმყოფოს პერსონალი და ხელმძღვანელობა, რომ თქვა, რომ გვაქვს საშუალებები და გვაქვს ადგილები, არ არის ადგილები, არის უძიმესი მდგომარეობა და ადამიანები ვერ ხვდებიან სამედიცინო დაწესებულებებში. იგივე სიტუაციაა თითქმის უკვე თბილისში და სხვა რეგიონებში. დამიჯერეთ, რომ ისეთი დინამიკით მიდის ზრდა ვირუსის და თან ჯერ არაცივებულა და ჯერ ზამთარი არ დამდგარა, ვერ წარმოგიდგენია, თუ ეხა დროულად არ მოხდა ამ ყველაფერს შეჩერება, ვერ წარმოგიდგენიათ რამხელა კატასტროფის წინაშე შეიძლება დადგეს ჩვენი ქვეყანა. მოუწოდებ მთავრობას, კეთილი ინებეთ, არ ვიცი მე თქვენ რა გაქვთ მომზადებული და რას აპირებ და რას გეგმავ და
როგორ არის საქმე არჩევნებთან დაკავშირებით, თავარი არის ადამიანების უსაფრთხოება და სიცოცხლე. კეთილი ინებეთ და გაამკაცრეთ წესები აღსრულების საკითხში. ვისაც არ უკეთია პირბადე, ვისაც უკეთია მხოლოდ პირზე და ცხვირზე არ უკეთია, კეთილი ინებეთ და დააჯარიმეთ ეს ხალხი. გაიხსენეთ, როცა იყო კომენდანტი საათიზოს და აჯარიმებდით ვიღაცებს, პრაქტიკულად 99% სრულდებოდა. წესრიგი იყო მშვენიერი კაი მდგომარეობა და ვიყავით უფრო დაცულები. ეხლა მე არ ვიცი თქვენ რა ფილოსოფია გაქვთ, იქ ევროპა ესე ფიქრობს და უნდა შევეგუოთ და შევეჩვიოთ, იცით რა დიდი ქვეყნები და რესურსი ვისაც მეტი აქვს ისინი უფრო ადვილად შეძლებენ, ამას ჩვენ ვერ შევძლებთ. არ გვაქვს ამის საშუალება და მე დამეჯერეთ ეხლა კონტაქტი მაქვს ჩემ კოლეგებთან, ხო? უმძიმეს მდგომარეობაში არიან ქართველი ექიმები და საერთო სამედიცინო პერსონალი, საშუალო დონის სამედიცინო პერსონალი და ყველა მათგანი ერთი უზარმაზარი რისკების ქვეშ. მეორედაც ამხელა დატვირთვებით ისინიც ადამიანები არიან, ვერ გაუძლებენ ამხელა დატვირთვებს და ვერ შეძლებენ. ჯერ ზამთარი არ დამდგარა, ჯერ არ ცივა ისე და მიუხედავად ამისა ასეთი უარყოფითი დინამიკა, ასეთი სისწრაფით იზრდება შემთხვევები. დამიჯერეთ ახლა 1-2 სამ კვირაში აცივდება და მერე ნახეთ რა მოხდება. კეთილი ინებეთ, მოთხოვეთ პასუხი. ყველა ადამიანი, ვინც არ დაიცავს წესებს, გამოცხადდეს ქვეყნის მოღალატედ. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დადგეს ისეთი მომენტი ქვეყანაში, როცა ყველა, ვინც ქვეყნის საწინააღმდეგო ქმედებაშია ჩართული და შემჩნეული, უნდა დაერქვას ქვეყნის მოღალატე. ყველა ის პარტია, რომელიც მიზანმიმართულად ამ სიტუაციაში კრიბავს უამრავ ადამიანს ერთ ადგილას, როცა არ შეიძლება ამის გაკეთება, ის პარტიები უნდა გამოცხადდნენ ქვეყნის მოღალატეებად. და საერთოდ თუ ამ თავრობას კიდე რამე უნდა და კიდე იმედი აქვს, რომ ვიღაცა ხმას მისცემს, კეთილი ინებეთ და ამ პოპულისტობას თავი გაანებეთ. მესმის, რომ ძალიან გჭირდებათ ახლა არჩევნებში ხმები, მაგრამ კანონის აღსრულება, ეს არის ყველა მთავრობის აუცილებელი კომპონენტი და აუცილებელი ფაქტორი, რომელსაც მე ახლა ჩვენ ქვეყანაში ვერ ვატყობ. ამიტომ კეთილი ინებეთ და მოთხოვეთ მოსახლეობას დაიცვან წესრიგი. აი ეს იყო ჩემი ჩართვა აუცილებელი, იმიტომ რომ არ შეიძლება ამას, რასაც უყურებთ, კიდევ ერთხელ მახსენდება ბიორკის სიტყვები, ერთადერთი რაც ჭირდება ბოროტებას, ის რომ წესიერმა ხალხმა არაფერი არ მოიმოქმედონ და არაფერი არ ქნან. ზუსტად ეს არის დადგა მომენტი, როცა წესიერი ადამიანებმა უნდა ხმა ამოვიღოთ და ზუსტად ჩვენ, ვინც ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, უნდა მოგვაძოს თელმა დანარჩენმა მოსახლეობა და არა პირიქით, როცა ვიღაცა ყანა და ბოსელი ეხლა გახარიას გამოსვას უყურებდი და კომენტარებში დებდნენ და კორონა არა და ის რაღაცა პირბადე არა და რაღაცა. აი ესეთი ყანა და ბოსლები, რომლებიც ტყეში არიან დაბადებული და გაზდილები და ცივილიზაცია ეხლა ნახეს, პირველად კეთილინებეთ, ენას კბილი დააჭირეთ თუ არა და ჩვენ უნდა მოვიმოქმედოთ ის, რომ ამათ უნდა დავადოთ იარლიკი, ესენი არა ქვეყნის მოღალატეები და კანონის წინაშე უნდა აგონ პასუხი ამ ქვეყნის ღალატისთვის და ამ ხალხის გაძირვისთვის. აი ეს იყო ჩემი ჩართვა, მე არ შემეძლო ამას, ამ ყველაფერს რაც ახლა უყურებ, ესე წნარად უყურო და უყურო თუ როგორი ხოცება ჩვენი მოსახლეობა, როგორი გუპება ხალხი და კიდევ ერთხელ ჩემი სპეციალობა და ხვდები რა შეიძლება წინ გველოდებოდეს, მით უმეტეს როცა კიდე უფრო ახლომოვა ზამთარი, კიდე უფრო აცივდება, როცა ამ თბილ ამინდებში და თბილ სიტუაციაში ამხელა უარყოფითი დინამიკა. გისურვებ წარმატებებს, იყავით დაცულები, იყავით ჯანმრთელები და რა ვიცი, ჩვენ რა შეგვიძლია აეგერ ვართ, მაგრამ ყველა ვერ შეძლებს ამ პროდუქციის, ჩვენი კომპანიის პროდუქციის შეძენას, ის საკმაოდ ძვირიღის, ამიტომ ყველა ვერ შეძლებს თავის დაცვას და ამიტომ არის ასეთი მნიშვნელოვანი თავრობამ დაიცვას თავისი მოსახლეობა. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.